ეგუის მინდვრებს სესასრომ დაგუკოცნი ჯეგეს დისკედებზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ხორცილს და თუ ასე ყვდებიან პოეტები სული გამექცევა ღამისა ჩრდილიდან ქალია შარი და ბორია გალეშილი ოსერ და მასიზმრე ჩემი არჩილი და მერე თვალკაკაბა მისი ქალიშვილი ტერი მათრახის ქვეშ პატარა ლაჩაივით ციხეს სიმაგრეები რომელმან დააჩოქა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა კოლხმა შემოისხა ლექსია ჯარივით შენა სიმწერწეტა ფანდულ ჩამომღერი ლერწამ ტანიან და ქართულ ნამიანო წამოთავშლიანო სვანეთს ამომყევი იქა სათამადო ვაჟნი აღიანო სანამ ზეცის მინდვრებს მოყებს დამუკოცნი ზერომ დაადნება ზედა გმირთა მაჯებს მედეას კიანა ჩვენსა ქორწილს თათაბერიკაცის სუფრას ვითამადებს ხერა გაისმის ზრამლით არს ვაშე და იმ სამცხეთა და გოლის კარი ვიაცილებდნენ ბრძოლაში ვაჟებს თავშლებს ატარდნენ ბრძოლაში ვაჟებს და აბარებდნენ ქალწულნი ვაჟებს ან ხმლით სისხლისგან სხეული გაშვეს ან თავი თავშალში მოიკალი აი შენც ნახე ჩემი ქოხი უჭერო ქოხი ზამბების მგრევა სანამ ოცნება არილევა სანამ ტკივილი არილევა სანამ ენგური არილევა სამხვებში რომ ჩქებს ქოხის საგაშლი მიჩნურის ყვედრად აკასელ ხოიოდო ქუკმოთანე მივალ გერგეზის შესახვედრად გალო თავშალი გამატანე და ზეცის მინდურებს ლოყებს და უკოცნი და ჯერგეს მთაზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ქორწილს ჩვენთან ასე კვდებიან პოეტები საქართველოს გაუვარ ჯარს ბრავო